მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ოშო ძენ ტარო, ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი ოშო ძენ ტარო. თავისი ორიგინალური მიგნებებით, თავისი ინფორმატიულობით, შესანიშნავი ინფორმაციებით, თავისი სიბრძნეებით და ვისაუბრებთ ასე თემაზე. Მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა და ჩვენ შევეკითხებით ოშო ძენ ტაროს, თუ სად იმყოფებით თქვენ ეხლა, ფიზიკურად კი არა, აზრობრივად. შეიძლება ფიზიკურად იყოთ აქ, მაგრამ აზრობრივად იყოთ სხვაგან. აი სადაც ხართ აზრობრივად, აი მას აქვს მნიშვნელობა. რაზედაც ფიქრობთ, იქ იმყოფებით, ვიზედაც ფიქრობთ, მის გვერდით იმყოფებით. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი ფიქრებით, სად იმყოფებით. ანუ რეალურად სად ხართ? აქ ხართ თუ გასული ხართ რეალობიდან? ნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ამისათვის გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, ესეთი ინფორმაციები. ნახოთ, სად იმყოფებით თქვენი ფიქრებით? ერთი, ორი და სამი. ნახოთ აბა, გამოვატრიალოთ. აცნობიერებთ თქვენ შეცდომებს. თქვენ გადიხართ ახლა იმ პერიოდს, როცა უკვე დრო დადგა უკვე, რომ ჩაუღრმავდეთ თქვენს ნაბიჯებს, თქვენს საქციელს, თქვენს პიროვნებას, შეიცნოთ საკუთარი პიროვნება. აი ნახეთ, ცვლილებების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. ცვლილებები, ათიანი არის ცვლილებები. თან ამავე დროს გამართლებელი არკანიც ამოვიდა მის გვერდით. და აი ზუსტად იცით რა არის, ეს არის განსაცდელები, ეს არის გამოცდილება, ეს არის გაკვეთილები, რომლის მიმართაც მოდის გამართლებელი აი ესეთი სიგნალი. ნახეთ. ფრთხილად იყავი შენ ადამიანო, გეუბნებად სამყარო ტაროს ენით. ფრთხილად იყავი. ეს განსაცდელები იმიტომ მოდის შენთან, რომ რაღაცას მიხვდე, რაღაცაზე დაფიქრდე, რომ ჭკუა და გონება შეგეწინოს, რომ დაბრძენდე ბოლოს და ბოლოს. ეს ყველაფერი მოხდება. თქვენ დაბრძენდებით, თქვენ დაჭკვიანდებით და უფრო სწორ ნაბიჯებს გადადგამთ. და აი ამის პასუხად აი ეს ჩანს თქვენი სიმწიფე. და ასევე ქვია ამ კარტს თქვენი სიმწიფე, თქვენი სულის, ასე ვთქვათ, რაღაცა დონეზე განვითარება, ვიდრე ადრე იყავით. ხო, ნახოთ თქვენს მომავალს, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. ძალიან კარგი, რომ თქვენი რეალობა შეამჩნიეთ. ხშირად გამოიყენეთ მთელი დღის განმავლობაში, ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას, ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას. ვაცნობიერებ ჩემს ირგვლივ, რაც ხდება, ვხედავ ჩემ თავს და ვაცნობიერებ ყველაფერს, რაც ხდება ჩემს ირგვლივ. აი ასეთნაირად ხდება გამოგზლება, რომ თქვენ დაინახოთ ნამდვილად რა ხდება თქვენს ირგვლივ. თორე ფიქრებით ადამიანი მიდის აი ძილღვიძილში, იცით, რამდენჯერ გქონია შემთხვევა, რომ ფიქრებში რომ წავსულართ, მუჯლო გუნი უკრიათ ჩვენთვის შვილებს ან მეუღლეს, რომ გამოგხიზლდი, სად ხარ, აქ ვარ, აი ესე. Ну, ეს არის რაღაც ისეთი ძილში გასვლა, არ გძინავთ, თვალები არ არის დახუჭული, მაგრამ რომ ფიქრობთ უკვე თქვენ გასული ხართ ამ რეალობიდან. გესმით და აი ამ დროს ძალიან ბევრი პერსპექტივა, ძალიან საუკეთესო პერსპექტივას კარგავთ ჩვენ ადამიანები, აი ამ ჩვენი უაზრო ფიქრებით, ფიქრებით, რომელიც მიდის წარსულისკენ. ძირითადად ფიქრები ჩახვეულია წარსულში, წარსულის მოვლენებში. ვნახოთ აბა, რა მოგიტანათ თქვენ აი ამ ფიქრებმა. საერთოდ ადამიანები ძალიან ფიქრიები გახდნენ და ფიქრიანები ძალიან. ამ ფიქრში წასვლით, იცით, რაღაცნაირად ერთგვარ რელაქსღებულობენ, რელაქსი, მოშვება, მოდუნება. მაგრამ ამ მოდუნების პარალელურად დამიჯერეთ მე თქვენ, ფუჭდება და ფერხდება, ნელდება მომავლის შენება, მომავლის. და კიდევ აი ესეთი რვეული იქონიეთ შემოკარგებო, რვეული, რამდენჯერაც მოგივათ თავში ნეგატიური აზრები, ჩაწერეთ.
ჩაწერეთ ამ რვეულში, ჩაწერეთ ნეგატიური აზრები, პოზიტიური აზრები, ჩაწერეთ ნეგატიურ აზრებში ნეგატიური აზრები, ჩაწერეთ პოზიტიურში პოზიტიური. Და ყოველი დღის ბოლოს ძილის წინ გადახედავთ. Ამა და ამ საათზე მომივიდა აზრად აი ეს. Ამა და ამ საათზე ჩემი ფიქრები ტრიალებდა აი ამა და ამ სიტუაციაში. აი ეს ყველაფერი უნდა ჩაწეროთ. Საათები და ფიქრებით სად ტრიალებდით, სად იყავით. Რამდენადაც შეგახსენებთ კიდევ ჩვენი ფიქრებით, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქ ვიმყოფებით მენტალურად. Ჩვენი სული იმყოფება იქ. Ფიზიკურად ვართ აქ, მაგრამ ჩვენ ტრიალებთ აი იქ. Da, agretve vizedat fikrobt vimqopebit mis gverdit. Ez aris ukve dadasturebuli, ez aris samqaros amouxsneli ragatsa fenomeni. Chven qvelani ert informatsiul velshi vart chartulebi chemokargebor. Ai magaitat dedamitsis erti rogor gitkhrat, erti nakhevridan meore nakhevarze mtskhovrebi adamiani sheizleba chven ragatsnairat davakavshirot chvens fikrebtan. Ჩვენი ფიქრებით მოვიახლოვოთ ეს ადამიანი და უცო დაგვირეკოს მესენჯერში, WhatsApp-ში, Viber-ში ალბათ აი ეს რაღაცა. Და ისა რა ქვია და ვეტყვით რომ უი ეხლა შენზე ვფიქრობდი. ხოდა საოცარი არ არის ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ ადამიანებს, ადამიანების ყურადღებას. Ამისთვის აი არ არსებობს არც სიშორე კილომეტრები, შეიძლება ათასობით კილომეტრები, კილომეტრებით იყოთ დაშორებული და მაინც გამოიწვიოთ თქვენი ფიქრებით ადამიანი. Ხო, ასეთი ფიქრებით შეგიძლიათ კიდევ უფრო მეტად იმოქმედოთ და იმუშაოთ საყვარელ ადამიანებს. Აი მაგალითად, დაპაუზებული ურთიერთობა. დაშორებულები ხართ, ხო? Ის სადღაც ცალკე ქვეყანაშია, თქვენ სხვა ქვეყანაში. თქვენი ფიქრებით შეგიძლიათ გამოიწვიოთ მისი ფიქრებს. Შეიძლება იმან არ დაგირეკოთ იმ წუთში, მაგრამ თქვენი ფიქრები უკავშირდება მის აზროვნებას, მის სფეროს და წარმოიდგინეთ, რომ მის გვერდით ხართ ფაქტიურად. Ის, რასაც არ უნდა აკეთებდეს, თქვენი ფანტომი, თქვენი ფანტომი იქნება მის გვერდით. Მენტალურად მის გვერდით იმყოფები იქნებით. Და ამას იგრძნობს ეს ადამიანი. Ძალიან დიდი თავშეკავება დასჭირდება თქვენს აი ამ პარტნიორს თუ რა ვიცი, ვინც იქნება. Ძალიან დიდი თავშეკავება დასჭირდება, რომ არა იყოს მობილური და არ დაგირეკოთ. Იმიტომ რომ აი ეს იმდენად მოქმედებს აი ეს ფიქრები. იმდენად მოქმედებს, რომ რა ვიცი, აი სადეთ თუ გინდათ, სადეთ. თქვენს ახლობლებზე, თქვენს შეყვარებულებზე, თქვენს ყოფილ შეყვარებულებზე, თქვენს ყოფილ მეუღლეებზე, ვისაც გინდათ, რომ მაგალითად გამოვიდეს კონტაქტზე, სადეთ. კონებაში ვიზუალიზაციის პრინციპით დაატრიალეთ ესეთი ინფორმაციები, კადრები თვალწინ იმ ჩაფიქრებული პიროვნების სახე, რომ სიყვარულით ხართ მის მიმართ, ფიქრობთ, აი რას აკეთებს, როგორ არის მისი ჯანმრთელობა, როგორ არის, რას საქმიანობს და ამ დროს ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ, ეს ინფორმაცია მისდის მას. Და ის ვერ ხვდება, ვერაცნობიერებს რა ხდება, რატო ახსენდებით. ამიტომ ახსენდებით, რომ თქვენ ფიქრობთ მასზე. Ეს ძალიან საოცარი ფენომენია და დღემდე ამოუხსნელი კიდევ. Რაც შეეხება აი აქ. აქ ამოვიდა, როგორც გითხარით, გამაფრთხილებელი არკანი, რომელზედაც თქვენ უკვე ფიქრობთ. აი ამ მიღებული გაქვთ უკვე რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილება. Მოდით ნახოთ, როგორ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული ამ ცხოვრებისეულ გამოცდილებაში. Როგორ ჩანხართ ამ ცხოვრებისეულ გამოცდილებაში, ჩემო კარგებო, ნახოთ. მთელი ცხოვრება ჩანს. თქვენი ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან ერთად გამოჩნდა აქ. Da, შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო უზარმაზარი სიყვარული, უზარმაზარი ლტოლვა თქვენ შორის, რაც დასრულდა ან დასრულდა რაღაცა კრახით. Ну, რაღაცნაირად თითქოს ერთმანეთი დაჭამეთ, რაღაცნაირად თითო, აი გველის მჭამელიო რაღაცა ესე. აქ ჩანს კიდევაც ნახეთ, გველი ჭამს თავის თავს. Აი დავთ.
Inda iani energiebi, cecxli da tsqali. Cecxli ashrobs tsqals, tsqali akrobs cecxs. Mogle tkveni urtiertoba, tkveni kavshiri, ar vitsi, pirdapir es ikneboda. Ერთი მხრივ ძალიან დიდი ლტოლვა, ძალიან დიდი მუხტი, ძალიან დიდი სიყვარული და მეორეს მხრივ დამანგრეველი ალბათ, ემოციურად დამანგრეველი გრძნობა, რომელიც ადვილად არ გადის. Შემდეგ ვნახოთ განთავისუფლება ჩანს სხვადასხვაგვარად აი ამ გრძნობისაგან და იცით რა არის, აი რაღაც ფერფლიდან თითქოს აღდგება ადამიანი. Გეცნობათ თუ არა ეს, არ ვიცი, მე შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. Ფერფლიდან აღდგარი ადამიანი ჩანს აქ, რომელიც მიიხედავს, მოიხედავს, უკვე გამოფხიზლებული აქამდე მას ეძინა რა ხდებოდა, რა ხდებოდა, ძილში იყო და რეალურად კი რამშვენიერი ყოფილა სამყარო, რამშვენიერი ყოფილა ყველაფერი ირგვლივ. Ამ ადამიანს გაუნათდება გონება და გააცნობიერებს ყველაფერს, რაც მომხდარა მის ცხოვრებაში. Ვნახოთ კიდევ. Სიმშვიდე, სიმშვიდე და გეუფლება, სულიერი სიმშვიდე, ეს უკვე ძალიან კარგია. Სულიერი სიმშვიდე თქვენთვის ძალიან კარგი იქნება, განმარტოვებასადმი აგარაკზე, საკუთარ სოფელში. Საკუთარ აგარაკზე უფრო სწორად და სოფელში. განმარტოვება და ჩაღრმავება საკუთარ თავში, საკუთარ თავის შეცნობა. Და ეს რა თქმა უნდა გამოგვიძებულ ფონზე. Anu kidev shegakhsenet taro ishleba oshozen taro nu es orakulia upro orakuli ishleba tkvenze gasuli khart tu ak khart gasuli anu zil vizilshi es uke aukseni ras nishnavs vadim zelants aks mteli rigi videoebi amaze amasan dagavshirebit chatserili tu rogor vatarbt chven tsuti sopels ai ase zilshi Da, ძალიან ცოტა ხნით ვართ, ასე ვთქვათ, ღვიძილში. Გამოგვიძებულები სიფხიზლეში. Და შესაბამისად, იცით, რაღაცნაირად აჩქარდა კიდევაც დრო. Აჩქარდა ამის ფონზე, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი არის ესე ბურანში და როცა ფიქრობს წარსულზე, აი ამაოებაზე, არაფრის მომტან წარსულზე, სადღაც რაღაცა მომხდარა, ისა, ესა. ეს უკვე დარია წარსული, დატოვეთ წარსულში. Tu gândești rom să interesezi cu scăureba, gămopxizlit, utcarit să cutar tavs, mevxedau cem tavs, tavxedau realubas, rotaia se dai nahaut rom, midist cu ni picrebit arsulisken, vxedau cem tavs, tavxedau realubas, vxedau cem tavs, tavxedau realubas, dat cu ven daitcet mukmedeba, im tridanve, im tutidanve, daitcet kmedit unariani nabijebis gadat gma, rom tu cu ven isarhart. Რომელიც აქამდე იყავით ძილბურანში მყოფი, არამედ თქვენ ხართ ნორმალური შემოქმედებით უნარიანი სამყაროს შვილი, სამყაროს ასე ვთქვათ ნიჭიერი ორგანიზმი, რომელსაც სამყარომ უბოძა ბევრნაირი უნარები, ნიჭი გონიერება შემოქმედებით უნარი, არ ვიცი, ადამიანი არის ფენომენი, ხალხო, ამოუცნობი ფენომენია. Ჯერ მარტო ჩვენი ხელები, მკურნალი იცოდით, ბიოველი, ბიოდენები, ჩვენი ხელები არის მკურნალი ხალხო, ვისაც გული გაწუხებთ, დაილაგეთ ხელები, ვისაც ტვინი გაწუხებთ, დაილაგეთ თავზე, რომ დაწყნარდეთ, დამშვიდდეთ, მოეგოთ გონს, ვისაც თვალები გაწუხეთ, გლაუკომა და ასე შემდეგ კატარაქტა, აი ესე გააკეთეთ და დაილაგეთ თვალებზე, ხელები ყველაფერს კურნავს. Ამაზე ცალკე ვიდეო გვექნება, ანდა დაინტერესებულები შეგიძლიათ დამირეგოთ, თუ როგორ ხდება ცალკეული დავადებების მკურნალობა ჩვენი უნარებით. Მოკლედ გაიშალა ოშოძენ ტარო თქვენთვის და მოგაწოდეთ ინფორმაცია, სად იმყოფებით, აქ ხართ თუ გასული ხართ რეალობიდან. Დიდი მადლობა რომ ისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და ვინც მომყვებით დღემდე, ვინც იწერს ტაროს არხს აი ეხლა, ყველას უღრმესი მადლობა და ვისაც გამოწერილი გაქვთ, მათაც უღრმესი მადლობა თქვენ, შემოკარგებოთ, ძალიან მიყვარხართ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშვის სურელთათვის, შეგახსენებთ შემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და ვისაუბროთ ტაროსთან. Მე და თქვენ.
Mina gisurut ciamrteluba, bedinireba, kargat qopna da xtichezeno, shezevna konotet, omaval shekhotam.